საქართველოს კალათბურთის ეროვნული ნაკრების ყოფილი კაპიტანი ზაზა ფაჩულია NBA-ის გუნდ Golden State Warriors-ის გუნდელებთან ერთად ქარიშხალ ირმას შედეგად დაზარალებულ ასამდე ძალს და კატას დაეხმარა. საქველმოქმედო ღონისძიების ამსახველი ფოტო მასალა ფაჩულიამ სოციალური ქსელების საკუთარ ოფიციალურ გვერდებზე გაავრცელა. ქარიშხალმა ირმამ ამერიკის შეერთებული შტატების რამდენიმე შტატს დიდი ზარალი მიაყენა. შეგახსენებთ, რომ NBA-ის ქართველმა ჩემპიონმა ზაზა ფაჩულიამ ევრობასკეტ 2017-ზე საქართველოს ნაკრებთან ერთად ასპარეზობის შემდეგ ეროვნულ გუნდში კარიერა დაასრულა.